ზრდალდა როგორ უნდა დაიჩვას თავიდან რა თავარია ხომარ გადაიქცევა ეს თავდაცვა თავდასხმად ქალბატონ მარინე პრეზიდენტის და ხელისუფლების წევრების რიტორიკა წინასაარჩევნო სულ უფრო აგრესიული ხდება და უფარავად აგრესიული შეიძლება ითქვას პოლიტიკური კონკურენტისგან იქნება მტრის ხატი და ქვეყნის მტრის ხატი საბოლოოდ თუ არ შეიქმნა უკვე დასრულების პროცესია თუ შეიძლება ითქვათ ეს ისა ამავე დროს ხელისუფლება და პრეზიდენტი დაუფარავად აცხადებს რომ არავის თავ შემთხვევაში არავის არ გადააბარებს ხელისუფლებას ეს არის მისი წინასაარჩევნო მესიჯი და ამავე დროს ვხედავთ იმასაც რომ რაღაც გაურკვეველი ნუ სამოქალაქო პირები რომელთა შესახებ ჩვენ არაფერი არ ვიცით ვარჯიშობენ ხელკეტებითა და ფარებით და ეს თვითონ თავდაცვისთვის ვარჯიშია ეს ყველაფერი რაზე ჩვენ მოვისმინეთ ნუ პირველას ყოველსა მადლობა მოწვევისათვის და რა გითხრათ არ გავს ეს თავდაცვით რეჟიმს იმიტომ რომ თავდაცვა საჭიროა მაშინ როდესაც არსებობს მტერი გარედან და ის შემოდის აქტიურად და უნდა რომ რაღაცები დაანგრიოს ან შეცვალოს და ასე შემდეგ ლაპარაკი არის რეალურად არჩევნებზე რომელიც ყველა ქვეყანაში მიმდინარეობს ადრე თუ გვიან გარკვეული პერიოდულობით და ასეთ შემთხვევაში ქვეყნის შიგნით ადამიანები არკვევენ ვის გადააბარონ დროებით ხელისუფლება ვის მოახდინონ დელეგირება და შესაბამისად ასეთ დროს ნამდვილად თუ კი არ არის გაცხადებული რომ ეს არის ნუ როგორ თქვა ესე იგი გარედან შემოსული პირი ასეთ შემთხვევაში არანაირ თავდაცვაზე ლაპარაკი არ არის რაც შეეხება ამ თქვენს კადრებს რომელიც ადრეც აჩვენეს და ახლაც იმეორებენ ცოტათი უცნაურია ეს ყველაფერი იმიტომ რომ სამოქალაქო პირებს ეძახიან ხოლმე მხოლოდ მაშინ როდესაც ქვეყანა ჩაბმული არის ომში და სამოქალაქო პირებისათვის და გარდა მაგისა იმ კონტინგენტით რომელიც არსებობს შინაგან საქმეთა სამინისტროში დამატებითი ძალების მობილიზება ჩემთვის ცოტათი გაუგებარი გახლავთ. Ну, в том случае საუბარი მას 1 ოქტომბრის კონტექსში ეს ყველაფერი. კი, კი, ნამდვილად და განსაკუთრებით ახლა 1 ოქტომბრის კონტექსში სამოქალაქო პირები რატო უნდა დაუპირისპირდნენ ასევე სამოქალაქო პირებს, სრულიად გაუგებარია, მაშინ როდესაც გვაქვს დღე, როდესაც უნდა ჩატარდეს საქართველოსი თავისუფალი და დამოუკიდებელი და თავისუფალი სამართლიანი არჩევნები. თან ეს ფარი და კეთი მაინც და მაინც ქართულ ცნობიერებაში არ უკავშირდება თავისუფლებას და სამართლიანობას ნამდვილად. და თავდაცვასაც ნაკლებად. კი, ნამდვილად. ია, ჩვენ უყურებთ ახლა წრთნას, აი ძალიან ესეთი თუ ტექტიკური საკითხია რა, საინტერესო აშკარად წრთნიან, ხა როგორ წდიან და რამდენად ხარისხიანად სხვა საკითხია, თქვათ, მაგრამ აქვთ ფარები და უნდა ხელკეტები და უნდა იცოდეს თუ არა საზოგადოებამ, კერძოდ რასთან დაკავშირებით ისვდებიან, რა სტრუქტურის ხალხია, თუ და რეზერვისტები არიან და სამშობლო უნდა დაიცვან ესე ვთქვათ მომავალში, რაშიც ადრე გვარწმუნებდნენ, რა შუაშია ეს ფარი და ხელკეტი, ალბათ ესე ვთქვათ ეს ნაკლებად გამოიყენება ხომ ერთთან და ხომ არ არის ეს უფრო ერთი პარტიის აქტივისტების მზადება წინასაარჩევნო ვთქვათ ბრჭყალებში თავდაცვისათვის ან 1 ოქტომბრის თავდაცვისათვის არჩევნების დღეს. მოგესალმებით და მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ეს კადრები ნამდვილად ძალიან ძიმე სანახავია, მიუხედავად იმისა, რომ უკვე კარგახანია ჩვენ გვესმის ბატონი ირაკლი ალასანი იყო პირველი პოლიტიკური ფიგურა, რომელმაც თქვა, რომ იკრიბება ეს გაურკვეველი ნებაყოფლობითი რეზერვი და არ ვიცით ეს ადამიანები რისთვის იკრიბებიან, თქვა, რა არის მათი მიზანი და მაშინაც და ახლაც, როდესაც ეს კადრები გავრცელდა და რამდენადაც ჩემთვის ცნობილია თავდაცვის სამინისტრომ აიღო პასუხისმგებლობა, რომ ყველაფერი ეს ხდება სწორედ მათი ეგიდით და რომ ეს არ არის, თქვა, ისეთი რამ, რაც სახელმწიფოს კონტროლის ჩარჩოდან არის გასული. მითუმეტეს ჩნდება კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ რას უყურებთ ჩვენ ეკრანზე, ვინ არიან ეს ადამიანები და რატომ არ არიან უნიფორმაში ჩაცმული, ან რა შუაშია, თქვა, ეხლა ამ კონკრეტულ მომენტში ჩვენი ქვეყნის ცხოვრების, თქვა, და ეს სამოქალაქო პირების ფარებით და ხელკეტებით წრთნა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ძალადობრივი ელემენტი ხელისუფლებას ახასიათებდა ყოველთვის, ამ ხელისუფლებას დაწყებული 2003 წლიდან, მაგრამ ეხლა არის ის მომენტი, როდესაც თითქოს პირველად ეძლევა ქვეყანა შანსი, რომ ხელისუფლება შეეცვალა
სწორედ საკონსტიტუციო ვადებში კონსტიტუციური გზით არჩევნების გზით შეცვალეს ვამბობ იმიტომ რომ ჯერ ერთი არის საპარლამენტო არჩევნები და არჩევნები ყოველთვის არის შანსი რომ ვთქვათ უმრავლესობაში მოვიდეს სხვა ძალა ვიდრე ის ძალა რომელიც იყო აქამდე და მეორე კიდევ სახელმწიფო პარტიის ლიდერს ვიცით რომ უმთავრდება საპრეზიდენტო ვადა და ამიტომ ბევრი რამ გადაწყდება იმ უმრავლესობის მიერ რომელიც ახლა იქნება არჩეული და პრაქტიკულად ჩვენ კიდევ ერთხელ როგორც ქვეყანა ვდგავართ ამ გასაყარზე რომ კარგით ერთხელ ხელისუფლება შეიცვალა სამოქალაქო ომით მეორე ხელისუფლება შეიცვალა რევოლუციით მშვიდობიანი რევოლუციით მაგრამ იქნება ახლა მაინც შევძლოთ რომ გავიდეთ ახალ ეტაპზე და შევცვალოთ ხელისუფლება არჩევნების გზით მაგრამ ეს ყველაფერი რაც ახლა ხდება არჩევნების წინა პერიოდში ძალიან ნაკლებად თუ ტოვებს ადამიანს იმის იმედს რომ სინამდვილეში იქნება შესაძლებელი რომ ეს რთული ალგორითმი შევცვალოთ და დავუშვათ ავირჩიოთ ახალი ხელისუფლება არავით არ კავშირში არჩევნებთან იდეოლოგიების ჭიდილთან პროგრამების ჭიდილთან ამას არ აქვს ვთქვათ კავშირი რაც ახლა ჩვენ ნახეთ ეთერში საკუთარ კომანინა იამახსედა და თქვენ ვიდა კონკრეტულ ბარენა ჩემს გითხოთ ესეთ რამეს მართლაც ბევრი ამის არა აქ არჩევნებთან კავშირი მაგრამ და ბევრი უცნაურობა ესე ვთქვათ ბევრი უცნაურობას ვხედავთ რბილად რო ვთქვათ და ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ მაგრამ არის ერთი ყველაზე დიდი უცნაურობა რომ ეს არის პარლამენტის არჩევნები პრეზიდენტის არჩევნები არის თითქმის წელიწადის შემდეგ წლისა და რაღაც თვეების შემდეგ და ჩვენ პრაქტიკულად ვერ ვხედავთ იმ პარლამენტს ყოველ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობა ვინც უნდა ავირჩიოთ თითქოს ისინი არიან უკან პლანზე და თუ შეიძლება ესე ითქვას იბრძვის პრეზიდენტი თუმცა ჩვენ პრეზიდენტს არ ვირჩევთ ესე უყურებთ ჩვენ პრეზიდენტს და ზონდერებს და უყურებთ ქვის როლას და მთელი პროცესებს მაგრამ უშუალოდ ისინი ვისაც ვირჩევთ და ვინც უნდა ესე ვთქვათ შემდეგ ისე არ იყოს უნდა ხელისუფლება იყოს ისინი არჩენ რა პროცესს დაგვაქვს ჩვენ ეს საქმე ну, არ ვიცი ხო. და ხავში ვირჩევთ თითქოს რაღაცა. ვა, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ რამოდენიმე ჯერ იყო ესეთი შემოთავაზება, რომელიც ძალიანაც გაპიარდა გაერთიანებული ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიერ, ვიცი რა, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რომელ კანდიდატს დავასახელებ, თავარი ნაციონალური მოძრაობა მიეწეროს და თურმე ნუიტყვით საქართველოს დარაზმული შეხვდება ამ კანდიდატს. დაახლოებით იგივე თემის გაგრძელება, იმიტომ რომ ერთჯერ უკვე ახსენა ბატონმა პრეზიდენტმა ესეთი ფრაზა, რომელიც მას ძალიან მოწონს და მიაწერა საფრანგეთის პრეზიდენტს, შედელობაში მყავს სარკოზი, რომელსაც მისი ვიზიტის დროს გამოგვიცხადა, რომ ესე იმ ქვეყნიდან არის, სადაც ლუი მე-14 ამბობს, რომ საფრანგეთი მე ვარო, მე არ ვიცი რო უთარგმნეს სარკოზის მისი ეს შეფასება რა ხასიათზე დადგებოდა. ყოველ შემთხვევაში პრეზიდენტს ნამდვილად 14-დან მიეწერებოდა ეს. ხო, ნუ აი ყოველ შემთხვევაში ის გამართლება მაინც იყო, ხო? მოდა ხა სარკოზის ნამდვილად არ გაეხარდებოდა რომ ეს მიწერებოდა მას. ყოველ შემთხვევაში საქმე გვაქვს იმასთან, რომ ძალიან ხშირად სააკაშვილს პრეზიდენტს სააკაშვილს გონია, რომ ის უტოლდება არა მარტო ნაციონალურ მოძრაობას, არამედ საქართველოს მთლიანად და მის ერთ პიროვნული გადაწყვეტილება ან შეხედულება არის მთლიანად ყველასი უკლებლივ ყველა ადამიანის ვინც აქ ცხოვრობს და დღეს გამოქვეყნდა ოფიციალურად დასახელებული სია თბილისში მაჟორიტარები ვინ უნდა იყვნენ სხვადასხვა რაიონში თუ კი ახლა ვიქნებით ობიექტურები და შევხედავთ ვერც ერთი მათგანი ვერ გაუწევს კონკურენციას ბატონ სააკაშვილს იმ თვალსაზრისით რომ ან ან მიტინგზე შეძლოს ესეთი დეკლამაცია, ან ის გამოვიდეს და ასე ვთქვათ თავისი ემოციური გამოსვლებით კარგია, ცუდია რა აქვს მნიშვნელობა, ჩართულობა გამოიწვიოს და რაც თავარია დააჯეროს მომავლის იმედით ადამიანების. შესაბამისად მე მგონია, რომ სააკაშვილი ასეთ შემთხვევაში იმის გამო, რომ ნაციონალური მოძრაობა კვლავ მიიღოს დიდი რაოდენობა პარლამენტში, ის თავგამოდებული იბრძვის თავისი პარტიისათვის, რომ რაც შეიძლება ბევრი ხალხი მოიყვანოს. შესაბამისად მისთვის გარანტია იმისა, რომ ის დარჩება რაღაცნაირად აქტიურად პოლიტიკაში, არის მხოლოდ ერთადერთი შანსი, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ, როგორც თავშთავე პრემიერ-მინისტრობიდან ერთი დღის შემდეგ გვითხრა ბატონმა მერაბიშვილმა, თურმე ნუიტყვით 65% აქვს ნაციონალურ მოძრაობას, რომელსაც უნდა ელოდეს პარლამენტში საპარლამენტო არჩევნების დროს. ია, ისე კი, რაღაცნაირად
აი ეს თემა უნდა გავაგრძელოთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემა, როცა ჩვენ არჩევნებზე ვსაუბრობთ, გასაკვირში რომ ამაზე ვისაუბრებთ, არჩევნებზე ეს არ არის ზონდერი, როგორც ახლა ზოგიერთი ექსპერტი იტყოდა, და რომ ახლა რადგან ორი სიტყვა თქვი და გავიაროთ ახლა სხვა საკითხზე გადავიდეთ, ვერაფერს ვერ გადავალთ საერთოდ და ამაზე უნდა ვიყოთ კონცენტრირებული, სანამ ამას უყურებთ ამ ჩვენს ახალი დროის რაინდებს და ჩვენ გვახსოვს რომ აი საიდანაც უცებ გაჩნდნენ სამოქალაქო პირები, აი 7 ნოემბრის მოვლენები რო იყო და ძალიან ორგანიზებულად მათ უცებ დაიწყეს მოქმედება და ასე ვთქვათ ხალხის ცება. ამჯერად იმაზე კი არ ვარ, ბაჭო ხედავთ ის უფორ სამოქალაქო ისე ვთქვათ ფორმის გარეშე არის და მოქმედებენ, მაგრამ რა მინდა იაკითხო აღმოჩნდა რომ ეს ხალხი უცებ იმ დროს ხო ვერ შეიკრებებოდა და ხელკეტებს ხო ვერ შეულოდნენ, აღმოჩნდა რომ თურმე ამათ ვიღაცა წინასწარ ამზადებდა, ძალიან ზუსტად იცოდა, საიდანაც ალბათ ფულსაც აძლევდა, მაშინ ესენი არანაირ ოფიცერ სტრუქტურაში არ იყვნენ და უცებ გამოიყენეს. ხომ არ არის ეს იგივე პროცესი უბრალოდ ახლა ისე ვთქვათ მოხერხდა და გადაღება რაღაც კადრების? იგივე პროცესს ვარ უყურებ ჩვენ ახლა, თავი რო არ მოვიტყოდ. ხო, რა თქმა უნდა, ჩვენი საზოგადოების პრობლემა არის ის, რომ ჩვენ შეგვიძლია დავსვათ კითხვები, მაგრამ არ მივიღოთ პასუხები. აი ეს არის პრობლემა. იმიტომ რომ ჩვენ მაშინაც არ ვიცოდით ვინ იყვნენ ეს ადამიანები, ეხლაც არ ვიცით. პასუხები შეგვიძლია გავცეთ. შეიძლება გვარი და სახელები არ ვიცოდეთ, მაგრამ დღეს ნამდვილად ვიცით, რომ ეხლა ესენი არ შეუქმნია იმას, რა ქვია, ილღაზის დიდ ანუ იმას ვეკია. არა, რა თქმა უნდა, ჩვენ კითხვებსაც ჩვენ ვსვამთ და ვცდილობთ რომ პასუხი ხებიც ჩვენვე გავცეთ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის ოფიციალური სტრუქტურების პასუხები და ოფიციალური სტრუქტურები პასუხს იძლევენ ასეთ, რომ კი ბატონო, ჩვენ ვართ ყველაფერზე პასუხისმგებელი და მერე უცებ აღმოჩნდება ხოლმე, რომ როცა ჯინსებიანები დაერევიან ადამიანებს დაუნდობლად, ისე ჩაივლის ეს ამბავი, რომ შეიძლება მსხვერპლი დამთავრდეს, მაგრამ არავინ ამის გამო არ ისჯება. აი ეს არის, რომ როცა ამბობ ხოლმე, რომ შეცდომები შეიძლება დასავლეთში ხდებოდეს, ვთქვათ ძალის გადამეტება სამართალდამცავი უწყებებით ეს ხრიდან კი რა თქმა უნდა ყველგან შეიძლება რაღაც გაუთვალისწინებელი მოხდეს, მაგრამ შემდეგ ამას აუცილებლად მოსდევს გამოძიება და აუცილებლად მოსდევს დამნაშავის დასჯა. და ჩვენს ქვეყანაში ეხა 2007-ში რო ჯინსებიანები იყვნენ, ეხა აღარ ვიცით რომ 2012-ში იგივე ჯინსებიანები არიან თუ ეხლა სხვები არიან თუ ვინ არიან. ხო, ეხა უკვე აღარ ვიცით. ამაშია საქმე, რომ მაშინაც კი როდესაც პირველად გაჩნდა აზრი იმის შესახებ, რომ არა ის პირები, რომლებიც იყვნენ საფსახურებრივად დაკავშირებული ამ მიტინგების დაშლასთან, არამედ ვიღაც ხლები, მოხალისები, ძალიან სისტემურად მომზადებულები რაღაცა საშავებდნენ ამ ქვეყანაში, ხო? ჩვენ მაშინ ვერ შევძელით, რა თქმა უნდა, გამოგვეკვლია ვინ იყო, საიდან მოვიდა, რა უფლებით აკეთებდნენ იმას, რასაც აკეთებდნენ. შემდეგ იყო 26 მაისი, როდესაც ისევ ამბობდნენ, რომ არა, ეცით რა, ოფიციალური პირები ვინც იყვნენ, თქვათ, გაწვრთნილი ადამიანები, ისინი იქცეოდნენ ადეკვატურად, მაგრამ იყვნენ ვიღაც არა ოფიციალური პირები, რომლებიც განსაკუთრებით დაუნდობლად იქცეოდნენ. და ეხლა კიდევ ხედავთ უკვე პირდაპირ წრთნას ამ ადამიანების, რომლებიც წესით და რიგით არ ვიცი, ნებაყოფლობით რეზერვი არიან თუ ვინ არიან, მაგრამ ამას არ უნდა აკეთებდნენ, რასაც ეხლა ჩვენ ეკრანზე ვხედავთ. რაღაცა სხვა საქმით უნდა იყვნენ დაკავებული. ხო, და აი ესე მუდმივად გვაქვს კითხვები და სახელმწიფო რა პასუხსაც ცემს, ეს პრაქტიკულად არის, როგორ ვიცი, საზოგადოების შეურაცხყოფა და მეტი არაფერი. ჩვენ ვიღებთ პასუხისმგებლობას და რას ნიშნავს? მე ეხლა ეს ადამიანები მართლა რო უცებ აღმოჩნდნენ თავის თანამოქალაქეების პირისპირ, მე ჩვენ გავიხსენებთ, რომ თავდაცვის სამინისტრო ოდესღაც ამბობდა, რომ ჩვენ ვიღებთ ამაზე პასუხისმგებლობას. ჩვენ ამას გავიხსენებთ და ჩვენ ამაზე ესე ვთქვათ ვისაუბრებთ. ამავე დროს მე ვფიქრობ, რომ ეს კადრები რაღაცნაირად დააინტერესებს არაბარტო ჩვენთან სამოქალაქო სექტორს, არამედ უცხოელ დამკვირვებლებს, მარცხურის საერთო წარმომადგენლებს და მათ შორის იმათაც, რომელთაც საჭირო მომენტში სხვა მხარეს უპარტხოლმე გახედვა. ეხლა კი რეკლამა. ზრდება კონსულიობი და ქალბატონმა ესეთი რამ მინდა კითხოთ. ანუ ეს ზონდერები ჩვენი ცხოვრების ესე ვთქვათ ჩოლებრივი მოვლენა გახდნენ. ახლა ესე ვთქვათ ჩვენ უკვე მივეჩვიეთ ამას. მეცაც ჩვენ მოგვიერებით ვნახავთ რომ ადამიანები უკვე არ მალავენ რომ ზონდერები არიან. ჩვენ ტელევიზორში უყურებთ, სახელი და გვარები ვიცით ამ ადამიანების, საცხოვრობენ, რითი სუნთქავენ, შემდეგ მათი ბექგრაუნდი, წარსული ვიცით, მომავალში რას აპირებენ. ეს ესე ვთქვათ შეიძლება ითქვას საპატიო რამ მდგომარეობაც არის, ან წოდება, მაგრამ
აი როგორ ვფიქრობ თქვენ და რა მინდა გითხოთ რომ ეს ახლა მარტო ფინანსური დაინტერესების გამოა თუ ეს გარკვეულწილად იქცა როგორც რაღაც ინიციაციის გავლის რაღაცა გზა როგორც თითქოს აი კურთხევის გზა რომელიც წესიერმა და კეთილმორწმუნე ნაციონალური მოძრაობის წევრმა უნდა გაიაროს და ამით დაასაბუთოს თავისი ერთგულება პარტიისა და ქვეყნისადმი როგორც და პრეზიდენტისადმი პარტიის და პრეზიდენტისადმი ალბათ პრეზიდენტისადმი ცხოვრების სტილი გახდა აუცილებელი როგორც ადრე იყო თქვა რუსეთში მოწოდა სხვათა შორის საბჭოთა კავშირში ჯარში გავლა არა იცით რა რუსეთში ჯარში გავლას მე ამას ნაკლებად შევადრე იმიტომ რომ რუსეთში ჯარში გავლის კვალობაზე თუ შევხედავთ ეთნიკურ წარმომავლობას რუსებისათვის ეს იყო თავიანთი სამშობლოსთან იდენტიფიცირება და ქვეყნის მსახურება ახლა ნამდვილად სხვა ქვეყნის მოქალაქეებისათვის იგივე არ იყო თუ არ ჩაიდებოდა პრაგმატული თვალსაზრისით რომ ეს შეიძლება როდესმე დამჭირდეს ზონდერობა ჩემის აზრით ცოტა უფრო სხვა რამე ის გავს ჟანდარმერიაში სამსახურს თუ შეიძლება ასე ითქვას თუ კი მეფის რუსეთის ტერმინოლოგიას გამოვიყენებთ მოხალისეები არ არიან ასე არა მე არ ვთვლი რომ ესენი მოხალისეები არიან თუმცა არ გამოვრიცხავ იმასაც რომ ვიღაცა შეიძლება იყოს მოხალისე მაგრამ მათი ძირითადი რაოდენობა არ არის მოხალისე ორი მიზეზის გამო იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში ზონდერად გახდომას ნამდვილად აქვს თავისი ფინანსური დაინტერესება რაც გულისხმობს იმას რომ ქვეყანაში უბრალოდ ძალიან დიდია უმუშევრობა და აქედან გამომდინარე ნებისმიერი სამსახური სამსახურად შეიძლება იქცეს და მეორე ზონდერად გაერთიანება გულისხმობს კიდევ იმას, რომ ასეთ შემთხვევაში მე შეიძლება გამიჩნდეს პერსპექტივა, რომ ასე ვთქვათ, უკეთესი თანამდებობა მივიღო, ან და ჩემი ლოიალობა დავამტკიცო, ან კიდევ უსაფრთხოდ ვიგრძნო თავი, აბსოლუტურად არა თანასწორ უფლებიან გარემოში. ანუ ეს არის დამატებითი, როგორ ვთქვა, ინდულგენცია იმისათვის, რომ მაგალითად არ მოვა რაიმე სამსახური და არ დამაჯარიმებს, ან არ მომთხოვს მე პასუხს, ან კიდევ ჩემთვის რაღაცა უფრო მეტად იქნება დაშვებული. რომელიღაც დღეს კი ნამდვილად მე შევიცავდი ვიღაცას პრეზიდენტს და ამიტომ კარგად უხეთქავდი თავებს ახლა ასეთ შემთხვევაში თქვენ რასაც ამბობთ რომ აწუხებს თუ არა ამ ადამიანს ასე ვთქვათ მორალური დამოკიდებულება რომ დანაშაულო ადამიანს თუნდაც იმის გამო რომ ას არ მოწონს ვიღაცა თავი გაუხეთქოს თუ არა მე მგონი ისინი ამაზე არ ფიქრობენ ერთი და მეორეც ისინი უბრალოდ დავალებას ასრულებენ უბრალოდ ეს ძალიან ესეთი რა ქვია და განსაკუთრებით უნიფორმის შემთხვევაში სახე ყოველას ერთნაირი აქვს და უფრო მეტიც ამ ქვეყანაში არც ერთი ზონდერი არ დაშილა იმ თვალსაზრისით რომ მან ცუდი საქციელი ჩაიდინა ხო აწამ თქვენ იხსენებდით 26 მაისის ამბებს რა ვიცი მე ეგ დაშილი არავინ არ მინახავს იმ კადრების კვალობაზე როდესაც 15 ადამიანი ურტყავს ერთ ხელ აწეულს ზუსტად ემისი რა ქვია მოსავლეთა სასახლის წინ ყოფილი პიონერთა სასახლის და კიდე უფრო ყოფილი ხო ეს ან ცნობილი კადრები. მე არ მახსოვს, რომ იქიდან ვინმე გამოსულიყო და ის დაესაჯათ. ან დღემდე არ ვიცით ჩვენ თუნდაც წელიწად ნახევრის წინ მომხდარი ამის, ასე ვთქვათ, მთლიანი ქრონიკა. ასეთ შემთხვევაში, რასაც ქვეყანაში არის ერთი დაუჟელობის სინდრომი და მეორე არ არის კანონის უზენაესობა, ადამიანებს ეძლევა საშუალება, რომ რაღაც სხვა შემოვლითი გზით მიაღწიონ სოციალურ წარმატებას. ნუ სოციალურ ეკონომიურ წარმატებას, სოციალურ აღიარებას თუნდაც უარყოფითი ნიშნით. ეს ია ერთი შეკითხვა ბაქშეთ, ან როგორც ალამამ შეკითხოს და ხო ერთი ძალიან პატარა სიუჟეტები დავნა ხო ზონდერ გამგებელთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ ის, ვინც დააპირებს დაუშვათ ხალხის დაპირისპირებას ერთმანეთთან, ყოველთვის იმათთვის ვიქნებით ზონდერიც, იმათთვის ვიქნებით ის ადამიანიც, ვინც ხელს შეუშლით ამაში. აი ეს მინდა სწორედ რომ ამოვდი რომ ზონდერი საქართველოს აღარ არის ცუდი სიტყვა ესე ვთქვათ ეს პირიქით არის უკვე რაღაცნაირად ღირსება გარკვეული ტიპის ადამიანებს ეს გარკვეული ტიპის ადამიანები ძალიან დიდ ძალაუფლებას ფლობენ პრაქტიკულად ხელისუფლება არიან და ეს რის შედეგია ხო რასაც ჩვენ უსმენთ ეს პარტო წახალისება ვერ იქნება ესე გამა სათანადო იდეოლოგიური დამუშავებას ახლავს ხომ რა თქმა უნდა ერთი არის ქვეყანა სადაც წარმატებული ეს წინაპირობა არის ღირებულებები. ადამიანი არის განათლებული ან პროფესიონალი თავის საქმის და ასე შემდეგ და ამიტომ არის წარმატებული. და არის სხვა ტიპის ქვეყანა, სადაც წარმატების კრიტერიუმები არის სხვა
და მათ შორის წარმატების კრიტერიუმი ჩვენს ქვეყანაში არის ის, რომ შეხარ რაღაც ადამიანსჯელო რაზმის წევრი. ეს არის ზონდერობა, რომ ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ მე ვარ ზონდერი, ან რომლის შესახებაც სხვა ამბობს, რომ ეს არის ზონდერი, ნიშნავს, ეს არის რაღაც ადამიანსჯელო რაზმის წევრი, რომელიც შეიძლება იყოს სრულად არაოფიციალური რაღაც. არაოფიციალური, გინდა ამ შემთხვევაში, როდესაც გამგებელი ამბობს, რა ფუნქციით შეიძლება იყოს გამგებელთან, რა ფუნქცია შეიძლება შედიოდეს ფიზიკური ანგარიშტორებისა ვიღაცას და როცა პოლიცია არსებობს ქვეყანაში. ვინ ეკითხება ამას? ესე ვთქვა, ზონდერობას. საქმე ის გახავთ, რომ მოდი გავიხსენოთ 2003 წლის 2 ნოემბრის არჩევნების წინა პერიოდი, როდესაც მაშინდელი ზონდერები, ასე ვთქვა, ანუ ის ადამიანები, რომლებიც იყვნენ მაშინდელ ხელისუფლებაში, ასევე უსწორდებოდნენ, ვთქვა, ახალგაზრდებს, რომლებიც მათ თავი გამოიჩინეს იმით, რომ ქვებს ესროდნენ მათ დამხდურებს, ასე ვთქვა, და ეს ვიცით ჩვენ კირკიტაძის ისტორია და სხვების ისტორია, რომლებიც შემდეგ ძალიან დაწინაურდნენ გრევალდი კეზერაშვილი, რა დამსახურება ჰქონდათ. ის დამსახურება ჰქონდათ, რომ მაშინდელ გამგებლებს წინაღუდგნენ და თქვა შეჯახებაში იყო ჩაღეს და ვიღაცას წიხლი დაარტყეს და ვიღაცას ქვაესროლეს და ასე შემდეგ, ხო? ასე ხდებოდა მათი მხრიდან. მაგრამ საქმე ის გახავთ, რომ შემდეგ ეს ადამიანები ვახდნენ ძალიან წარმატებულები. ზოგი გახდა მინისტრი, ზოგი გახდა პარლამენტის წევრი, ზოგი გახდა გმირი და ასე შემდეგ. ანუ ამ ხელისუფლებას სათავიდანვე მოყვება ის, რომ თუ გინდა რომ იყო წარმატებული და დაწინაურებული, ნუ ერთგვარად რაღაც კავშირი უნდა ქონდეს იმასთან, რომ ვიღაცა უნდა დასაჯო, ვინც არ იქცევა სწორად. მაშინ ეს იყვნენ ადამიანები, ახალგაზრდები, რომლებიც იყვნენ ოპოზიციაში, მაგრამ ჯდნენ მაშინდელ გამგებლებს. შემდეგ ესე თვითონ გახდნენ გამგებლები, რომლებიც ახლა ჯდიან იმ ადამიანებს, რომლებიც არიან ოპოზიციაში, ხო? ანუ ეს მომენტი, რომ უნდა დაიცვა შენი ტერიტორია და მათ შორის უნდა დაიცვა იდეოლოგიურადაც და ფიზიკურადაც, აერთიანებს უბრალოდ იმ ადამიანებს, რომლებსაც ახლა ჩვენ ვეძახით ზონდერებს. და რა თქმა უნდა, ისინი ან ახლა არიან ძალიან წარმატებულები, ან მომავალში აპირებენ, რომ იყვნენ სწორედ ამითი წარმატებული. მე უბრალოდ ერთხელ ამის დამატება მინდა, ასეთ შემთხვევაში უბრალოდ უნდა გავითვალისწინოთ, რომ რევოლუცია გულისხმობს იმას, რომ მეუღებლობას საწინააღმდეგო აზრისას, ანუ მოსმენის ადგილი და დრო და სივრცე აღარ რჩება. და რასაც ბატონი ამბობდა, ხელვაჩაურის გამგებელი, ეს ხო არაფერია, თუ არა ძირითადი, ასე ვთქვათ, თემა, რომელიც და ლეიტმოტივი, რომელიც მუდმივად ჟღერს, ვინც ჩემთან არ არის, შემიმტერია. დავამთავრეთ ახლა ამაზე უკვე ლაპარაკი და მორჩი, აქედან გამომდინარე დიახაც მე ვიქნები მის მიმართ დაუნდობელი და მე რა დამიძახოს იმან ზონდერმე, ხო ვიცი, რომ დიდ საქმეს ვემსახურები. აი ეს გახლავთ. მე მგონი აქ არაბატოს არის ამაყით ამოს, მე ვიქნები ზონდერიო. მეტიც მე მგონი, რომ დაშულიათ აშკარად იგრძნობა და მე იამრობ ბრძანა პასუხების გაცება და ის დროა, მე მგონი, რომ სადაც აშკარაა პასუხი, ჩვენ თუ უნდა გავცეთ საზოგადოებამ პასუხი და აღარ დაუცადოთ მაინც და მაინც, ესე ვთქვათ, ხელისუფლების გასცემს და რამე დაკითხოთ ქალბატონ მარინე. ეხლა როდესაც ეს ბატონი ბრძანებს, რომ მე ვარ ზონდერიო, სრულიად აშკარაა, რომ სამეთყველო ენა შიგნით არის დამკვიდრებული ეს ზონდერი და ეს არის კარგი სიტყვა. მაგრამ ეხლა ესეთი თუ შეიძლება თქოს პროვოკაციული კითხვები და კითხოთ, აი ეს ხელისუფლება, რომელიც რომ შეეკითხო, ესე ვთქვათ, მიდის ევროკავშირისკენ, მიდის ნატოსკენ, ეს არის დღადაღამი არ რასვენებთ ამაზე ფიქრი, ნატოზე ფიქრი და ამავე დროს მე თქვენი კვალიფიკაციიდან იქნება კიდევ ერთხელ შევახსენოთ ამ ხელისუფლებას, რას ნიშნავს ეს ზონდერი, სად მოიგონეს ეს სიტყვა და დღეს საქართველოში ადამიანის ხელისუფლება ამაყობს, რომ მე ზონდერი ვარ და დიახაც ვიქნები ზონდერი. და რას ნიშნავს, როცა ზონდერია, იმ ხელისუფლებას რა ქვია? ვინ როგორმა ხელისუფლებამ შექმნა ზონდერი? ხო, ნუ ეს სიტყვა დასაწყისში ერთხეოდა, რა, იქ ნაცისტები იყვნენ? კი, ნამდვილად. და ასეთ შემთხვევაში ეს ძალიან გავს, ასე ვთქვათ, მომართულ პარტიულ იდეოლოგიურ მანქანას, რომლისთვისაც ყველა ეს წაღან რაც დავიწყე და რაც თქვი, გულისხმობს იმას, რომ ყველა ის, ვინც არის ზიარებს ამას, ის ერთმნიშვნელოვნად უნდა გავიდეს საჯარო სივრციდან. რაც შეეხება კიდევ იმას, რომ საიდა მივისწრაფით თუ არა ევროკავშირისაგან, მე ძალიან მარტივი სიუჟეტი მინდა გავეხსენო. ეს იყო 2011 წლის 26 მაისს მომხდარი, ასე ვთქვათ, დემონსტრირება ძალი ყველაზე რბილი ფორმით, რო ვთქვათ, და ზუსტად ერთი კვირის განმავლობაში აჩვენებდნენ სხვადასხვა ქვეყანაში დარბევის მაგალითებს და ძალიან მომეწონა პირველ არხზე, თუ რუსთავორზე აღარ მახსოვს, ადმედია, და დარბევის მაგალითი, როდესაც უსწორდებოდა პოლიცია, ასე ვთქვათ, სამართალდამრო
მოგვავებს, რომლებმაც დააქციეს და ქონდა სპეციალური ხაზივით გაკეთებული, რომლის იქით პოლიცია აღარ გადადიოდა და აქეთკენ, როგორც კი იქითკენ გადარეკავდნენ, აქეთკენ იყვნენ გაჩერებულები. ყველა ამ დარბევაში რატომღაც არ იყო მითითებული მოკვდა თუ არა ვინმე, დაშავდა თუ არა ვინმე, რამდენი იყო მიყვანილი სამათყოფოში და ასე შემდეგ. ანუ ფაქტობრივად გამოდის ესეთი რაღაცა, რომ ერთ მიამიტორ და პროვოკაციულ ჩაგაკითხები და სადმე თუ გაგიგიათ, რომ სამოქალაქო ფორმაში, ესე ვთქვათ, პიჟამოებში, რეიტუზებში არა, ესეთი რამე ხო საქმეა? რაღაცა ამას კონსტიტუციასთან მიმართებაში, სანამ რეკლამაზე გავა. ამას კონსტიტუციასთან მიმართება. რომ ვიღაცა რეიტუზიანმა ყმაწვილმა ან ძველგაზრდამ აიღო კეთი, აიღო ეს ლითონის ფარი და სამ პრეზიდენტის ამ პარტიის დასაცავად წავიდა და ვიღაცებს დაუწყო ცენტრი. ნუ ამას სულ ცოტა ხულიგნობა ქვია და მეორე ადამიანის უფლებების დარღვევა ქვია, იმიტომ რომ ჩვენ აგებული გვაქვს კონსტიტუცია იმაზე, რომ ყველა ადამიანს აქვს უფლება გამოხატოს თავისი აზრი ერთი და მეორე ყველა ადამიანს აქვს სიცოცხლის უფლება. არავის არ აქვს უფლება, რომ ჩემი სიცოცხლე ხელყოს, თუ კი მე არავარ ერთი დამნაშავე და მეორე საქართველოში სიკვდილით დასჯა იკრძალება. ჩვენ ახლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ, მაგრამ მანამდე ვთქვათ რა სტადიამდე ვართ მისული. ჩვენ სადაც უკვე ადამიანები, ესე ვთქვათ, ამაყობენ დაცნობენ, რომ თვითონ არიან ზორდერები, ალბათ სულ მალე მივას, რომ ესე პარტაგენოსები იამაყებენ და სხვადასხვა, ესე ვთქვათ, ტიტულატურით დაიწყებენ ამაყობას, დაიწყებს ამაყობას თვითონ ხელისუფლება და ამიტომაც არის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ შევფასოს სწორედ ის მდგომარეობა, რაც გვაქვს. ახლა კი რეკლამა. გრძელდება კონსულები და ჩვენი სტუმრები არიან ქალბატონი მარინა ჩიტაშვილი და ქალბატონი იანთაძე, იაერთი შეკითხვები და ბოგმართო. რასაკვირველია, ოდნავ ნორმალური ადამიანი თუ არის, მე ამას ხალხს უსვამ, რასაკვირველია, მას არ გაუჭირდება ხან პროცესის შეფასება და არც დასვამს კითხვებს, რომლის მიზანიც არის ძირითადად, რომ საზოგადოებრივ ზაყვალი აურიოს. ეხლა რატომ არიან ეს, ვინ არიან, იქნება პატრიოტი ბიჭები არიან, იქნება ეს იმიტო არის, რომ რუსი ჯარს დაუხვდნენ და ჩვენ მილიონ არგუმენტები მოგვისმენია ხოლმე, დემაგოგიის ფეირვერკები ამ ეგრეთ წოდებულ დებატებში, რომელიც ეწყობა. მაგრამ ცხადია, ვინც ზონდერებს აყალიბებს იმ ხელისუფლების პასუხისგებლობის საკითხი ნათელია და ამას არავინ დადებითად არ შეაფასებს. ამ ზონდერების საკითხიც მე ვფიქრობ, რომ მაინც ამ უბედური ადამიანების სულიერად საკითხიც თითქოს არაერთნელი გადასაწყვეტი და როცა იქნება, ვთქვათ, ალბათ მაინც მათი ვინაობაც გამჟღავნდება. მაგრამ ეკისრება თუ არა პასუხისგებლობა იმ ეგრეთ წოდებულ ჟურნალისტებს, ან გნებავთ გარკვეულწილად თვითონ ესე ამბობენ საკუთარ თავზე, ესე ვთქვათ, სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს, რომელიც ამავე დროს იჩემებენ ლიბერალური და დემოკრატიული ღირებულებების მატარებლებად მიაჩნიათ საკუთარ თავს, რომელიც მთელ ამ პროცესს ამართლებენ და მათი თითქოს მოწოდება კი არა, თითქოს დანიშნულება, თითქოს კი არა, პირდაპირ დანიშნულებაა, რომ გზაკვალი აუბრიონ დებატებით, საჯარო გამოსვლებით და ასე შემდეგ და ეს პროცესი მაქსიმალურად ყურადღება გადაიტანოს ვასაკითხზე. აი ამათ თუ ეკისრებათ პასუხისგებლობა ამ ეგრეთ წოდებულ ზონდერ ჟურნალისტებს და ზონდერ ინტელექტუალებს პირობითად ბრჭყალებში, ასე ინტელექტუალები ძალიან რთული საკითხია, მაგრამ ჩვენ ძალიან კარგად ვხედავთ, როცა ვართ მაყურებლები და ვხედავთ არის დებატები, ვინ არის კეთილსინდისერი ამ დებატებში და ვინ არა. რა თქმა უნდა, შეიძლება ადამიანს ჯეროდეს რაღაც ისეთი, რისიც მე არ მჯერა და ჩვენ შორისაც შეიძლება ბევრი თემა იყოს ისეთი, რომელშიც ერთმანეთს არ დავეთანხმებით, მაგრამ აქ არის სწორედ კეთილსინდისერების საკითხი, როცა ხედავ, რომ ადამიანი ისეთ რამეს ამართლებს, ისი გამართლებაც კეთილსინდისერებიდან გამომდინარე არ შეუძლებელი. ან ელემენტარული გონიერებიდან ზოგჯერ. ხო, ან თუ გნებავთ ელემენტარული გონიერებიდან, გონიერება, მე მგონი ისეთ რამეზე მიდის ხოლმე მსჯელობა, რომ იქ გონიერების ბასთან დაკავშირებით კითხვის ნიშანი არ დგას. იქ კითხვის ნიშანი არის სწორედ კეთილსინდისერებასთან დაკავშირებით და როდესაც უკვე იცი, რომ ადამიანი ამას აკეთებს იმიტომ, რომ საკუთარ სინდისთან არის კომპრომისი ისე წასული და რაღაცა სხვა მოტივები აქვს იმისთვის, რომ გამართლოს, ვთქვათ, ის რისი გამართლება შეუძლებელია, მაშინ რა თქმა უნდა ზუსტად იცის უკვე საზოგადოება, რომ ესენი არიან ადამიანები, რომლებიც რაღაცას ანიჭებენ უპირატესობას და არა თავისი სინდისის ხმას და არა, ვთქვათ, იმას, რაც სინამდვილეში საჭირო არის საზოგადოების განვითარებისთვის. აი პროგრესი არის ისეთი რამ, რომ შესაძლოა ამაზე კიდევ ვიდავოთ, მაგრამ სინამდვილეში აუცილებლად შევთანხმდებით.
ხდები. Თუ ჩვენ კეთილს სინდისერად გვინდა რომ განვიხილოთ რა არის პროგრესი საქართველოს ადგილისა და არის პროგრესთან მიმართებაში, ან თქვათ და რა არის თქვათ აი გლობალურ სამყაროში ლიბერალის რა ადგილი უჭირავს და ასე შემდეგ, მაგრამ აქ უკვე სულ სხვა რამეზეა საუბარი. ერთ პატარა მაგალითს მოვიყვან, მაგალითად ბატონმა გიგა ბოკერიამ გააფრთხილა განცხადება, რომ თურმე ეს ყოფილა ჟურნალისტების პრობლემა, რომ ჟურნალისტები დაძდევენ ერთმანეთს და თურმე ეს მთელი ეს თქვა დევნის სისტემა დანერგა. არის დაღოიზმე. დიახ, დიახ, დანერგა ინფო-9 და ასე შემდეგ. მე მგონია, რომ პოლიტიკურად მისთვის არის ძალიან წამგებიანი ესეთი განცხადებების გაკეთება, იმიტომ რომ ის არის იმ უწყების ხელმძღვანელი, უბრალოდ სწორად უწყება ჩორის კომისიის, რომელსაც ევალება სწორედ, რომ გარემო იყოს კანონთან შესაბამისობაში და როდესაც ჟურნალისტი დაძდევს ჩინოვნიკს, დაუშვათ, ეს არის მისი საქმე სინამდვილეში, ხო? მაგრამ როდესაც ჟურნალისტი დაძდევს ჟურნალისტს, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ იქ როგორც წესი არის კანონის დარღვევა და ჟურნალისტის საქმიანობაში ხელი შეშლა და ამიტომ სწორედ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანის რამდენად კეთილ სინდისერად ეკიდება თავის ფუნქციას და საზოგადოება რა თვალით უნდა მას რომ უყურებდეს. ეხლა ყველა მიცის იმ ადამიანების შესახებ, ხო, ვინც თქვენ არ ჩამოთვალეთ, მაგრამ ჩვენ ყველა ვიცით, ვის გულისხმობთ მათ შორის, ის ადამიანები, რომლებიც ამართლებენ რაღაცას, რისი გამართლებაც სინდისიდან გამომდინარე და არ შეიძლება შეგვიძლია ესე ვთქვათ, უდაჯერები ვთქვათ, რომ ეს ყოველთვის უანგაროდ ხდება. არა, მე ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ გონიერების პრობლემა ამ ადამიანებს არ აქვთ და ამიტომ უანგაროდ არ ხდება არც ერთ შემთხვევაში, უბრალოდ შეიძლება ანგარების წყარო იყოს სხვადასხვა. მე არ ვიცი რა როდის რა არის ანგარების წყარო, მაგრამ ვიცი ის, რომ უანგაროდ გონიერი ადამიანი ესე არ მოიქცევა. გამარჯობა, თქვენ ადამიან შეკითხვა ახლა იასგან გამოიკვეთა და ნუ ცხადია, რომ ესეც იქნებოდა, რომ სიმღერაში ზონდერი და ზონდერის გამართლებელი ეგრეთ წოდებული ახლა ექსპერტს უწოდებს საკუთარ თავს თუ ვთქვათ ინტელექტუალოს ერთ და იგივე გზას გადიან. ერთის მხრივ რასაკვირველია არის რაღაც გარკვეული დაინტერესება, შეიძლება არა მცირედი და შეიძლება ბევრად უფრო მეტი ვიდრე ამ ზონდერს, რომელიც ციხეში დარბის ესე ფარი წინ დაუკან და მეორის მხრივ არის ეს გარკვეულად ერთგულების გამოხატულება, მაგრამ მე ეს მინდა კითხო და კიდევ ერთი რამ. კამაჩი იბადება, ჭეშმარიტება. აი ესეთი ტიპის ადამიანებთან კამაც თუ აქვს აზრი და რა ჭეშმარიტება შეიძლება დაიბადოს და სადამ შეიძლება ლამე კარგ შედეგამდე მიუყვანოს ამათ. Ну, დავიწყოთ იქიდან, რომ კამაჩი მხოლოდ მაშინ იბადება, ჭეშმარიტება, როდესაც მოკამათებს ან ორივე მხარეს ძირითადი იდეა მიაღწიონ არგუმენტაციას. ანუ წინასწარ გამზადებული დასკვნებით არ მოდის არც ერთი მხარე და არც მეორე. ისინი მოდიან შეხედულებებით, რომელსაც ისინი ამართლებენ, იმიტომ რომ აქვთ თავიანთი ლოგიკა და ცდილობენ, რომ გამოიტანონ დასკვნა, მაგრამ წინასწარ მიღებული გადაწყვეტილებით, რომელიც არ ექვემდებარება არანაირ განხილვას, ასეთ შემთხვევაში დიალოგზე, არგუმენტაციაზე და დიალოგში დაბადებულ ჭეშმარიტებაზე ლაპარაკი ზედმეტია. სამწუხაროდ ზუსტად ამასთან გვაქვს საქმე, როდესაც ჩვენ ხვდებით ორ უმეტეს შემთხვევაში, ცხადია, როდესაც ჩვენ ხვდებით ისეთ ადამიანებს, რომლებიც მოდიან ერთმნიშვნელოვნად მიღებული გადაწყვეტილებით იმის კვალობაზე, რომ უნდა ილაპარაკონ ესე. ამის საუკეთესო მაგალითს გეტყვით იმას, რასაც ისინი იყენებენ ძირითადად არგუმენტაციის დროს. ეს არის უი მართლა, მე ეს არ წამიკითხავს და არ მინახე, ამიტომ ყოველას ურჩევ ჟურნალისტებს, ვისაც მიყავთ ესეთი დებატები, გამზადებული ქონდეთ მასალა, რომელსაც მაშინათვე აჩვენებენ და სთხოვენ უშუალოდ კომენტარის გაკეთებას, იმიტომ რომ თურმე ნოიტყვით ადამიანებს, რომლებსაც წაკითხული აქვთ Facebook-ზე მცირე კომენტარებიც კი, რომელიც მათ საწინააღმდეგო და ამაზე შეუძლია დიდი დებატები ააგონ, მაგრამ არ უნახავთ ფაქტობრივი ინფორმაცია. ეს არ უნახავთ ის რო ვარ ნამდვილად. ახაც თუ მაგრამ ქალბატონი და ახაც უნახავთ თვალებს და ხუჭავს ან იმას. არა, იცით, გეტყვით ესეთ ფრაზას, რომ იცით რა, მე არ ვიცი ეს ვინ ჩაწერა, ეს გადასამოწმა. შეიძლება რაღაშია ჩაწერილი. ეს გადასამოწმებელია და ეს შემდეგ. ანუ ასეთ შემთხვევაში ელემენტალურად დგება საკითხი იმის კვალობაზე, რომ ეს ადამიანი მსჯელობს თუ ეს ადამიანი იმ თავითვე ამბობს, რომ არსებობს რაღაცა, რომლის იქითაც მე არ გადავალ. გადმოგვიდა ეხლა თქვენ ბრძანეთ და ერთი სიუჟეტი გავადა, აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რა სიტყვდნენ მათი და ია შეცვიდა თქო, მათი უსაზღვრო ხოლმე, მათი გამოგონება, მე ხალხთან განსუფრებული უყურებ, აი ამ სიუჟეტთან დაკავშირებით რა სიტყვდნენ. ერთი სიუჟეტია ვიდეო, აი გუშინ დიდგორი როგორ დღესასწაულეს.
დასიებში წერია რა მანქანების ნომრები წერია უშვებთ მხოლოდ ამ მხოლოდ იმ მანქანებს ეს ხალხი არ არის სიაში ორჩება ღონისძიება და შემდგომ შეგზანდებიან და აღნიშნავ და სია ვინ გადმოგვთ ჩვენ გითხარით ერთხელ უკვე გაგეთხარით და სია ვინ გადმოგვთ და კარგი თვითონ რა რა სია ვინ გადმოგვთ თვითონ პარტია რომელმა პარტია ნაციონალურმა მოძრაობა ოცნება არ უნდა იყოს არა წერილი ჰქონდა და იმ წერილში რა ნომრებიც არის მითითებული უშვებთ მხოლოდ ამ მხოლოდ იმ მანქანებს ჩვენ ამაზე რეკლამის შემდეგ ვისაუბრებ აი სიუჟეტია პატრული რომელიც დარწმუნებული ვარ რომ კეთილშენი ეს არ დასრულებს თავის საქმეს და რაც დაავალეს ვთქვათ იმ საქმეს აკეთებს და გულწრფელად გადმოსცა საზოგადოებას ის რაც ხდება უნდა გაუშვა ნაციონალები და არ უნდა გაუშვა ოცნების ხალხი და სად ნაციონალურ დღესასწაულს აი მას როგორ გაამართლებდნენ ვთქვათ ის ჩვენი ისინი გაამართლებდნენ ამას ძალიან მარტივი ასე ვთქვათ ლოგიკი მარტივი არგუმენტაციით ისინი იტყოდნენ რომ ნაციონალურმა მოძრაობამ მიიღო 4 პუნქტიანი ასე ვთქვათ ქარტია რომელშიაც წერია რომ სხვა როდესაც წინას არ არის გაცხადებული რომ ვიღაცა ატარებს პოლიტიკურ ღონისძიებას იქ არ უნდა დაესწრო სხვა მეორე იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში იცით რა თუ კი შევხედავთ ამას რომ დიდგორობა სახალხო დღესასწაულია ასეთ შემთხვევაში შეჭუკ უკვე იყო ერთი პრეცედენტი სახალხო დღესასწაულის ასე ვთქვათ პარტიულ დღესასწაულად გადაქცევის კვალობაზე და ეხა დიდგორობაც რატომღაც აღმბეშუმში და რატომღაც ეხა დიდგორობაც აღმოჩნდა რომ ეს არის პარტიული დღესასწაული თუმცა ნამდვილად ეხა რაც წამიკითხავს და რაც ვიცი ნუ ეჭვიანმეპარება იმაში რომ რასაც ეძღუნება დიდგორობა ის ნამდვილად არ იყო პარტიული დღესასწაული გასაკვირველი არ იყო და ჩვენ ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს ეხლა კი რეკლამაა გრძელდება კონსულიუმი. ია მე ხლა ერთი წუთით არ მინდა და საზოგადოებამაც უნდა ესე ვთქვათ გამოამჟღავნოს იმისთვის ამის მზადყოფნა რომ ახლა მე ისე პოლიციელზე არ უნდა გადატყდეს გასაკვირველია ჯოხი თუმეტეს როდესაც ფაქტობრივად მან გამოამზეურა ის რაც რეალურად არის მაგრამ რა ქვია იქ ყველა სადაც ესე ვთქვათ პატრული ესეთ დავალებებს იღებს და პირდაპირ ვთქვათ ესე იგი ხომ არ არის ეს მზადება ეს პარტიული ხელისუფლების დაკანონებისათვის ხო რა თქმა უნდა სამ ჩვენ არჩევნებისთვის ვებზადებით აი ხო არ ჩანს ისთვის ებზადება სინამდვილეში იცით რა რა თქმა უნდა ეს პარტიული იყო ეს ქვეყანა ფაქტობრივად მართვა ამ ქვეყნის იყო ეს პარტიული 2003 წლიდან მოყოლებული იმიტომ რომ მე კარგახანია ჟურნალისტიკაში ვარ და ძალიან კარგად მახსოვს როგორ იყო შევარდნაძის ხელისუფლების დროს რომ უმრავლესობას არ შეეძლო პარლამენტში ბიუჯეტის მიღება იმის გარეშე თუ ვინმე სხვა პარტიას არ შეუთანხმდებოდა და მინისტრებს ვერ ამტკიცებდნენ და ასე შემდეგ და ეს და ჩვენ თვალწინ გაიარა საქართველოს პოლიტიკურმა პროცესმა და ეხა მივედით კარგახანია უკვე იქამდე რომ ერთპარტიულია მართლობა ანუ საკონსტიტუციო უმრავლესობა მუდმივად ყავს ერთ პარტიას პარლამენტში და აბსოლუტურად ყველა არჩევით ორგანოში აქვს უმრავლესობა ყველა გადაწყვეტილებას კონსტიტუციიდან დაწყებული ნებისმიერ კანონამდე და ადგილობრივ ხელისუფლების გადაწყვეტილებას მიღებული არის ერთპარტიულ რეჟიმში ჩვენ ეხა ვსაუბრობთ იმაზე რომ შესაძლებელია თუ არა რომ ამ ქვეყანაში ეს დაინგრეს თორე არ ვსაუბრობთ იმაზე რომ ეს აშენდეს ეს უკვე აშენებული არსებობს დიდი ხანია ეხლა ვსაუბრობთ იმაზე რომ ამან კარგი არაფერი არ მოუტანა ქვეყანას და იქნებ როგორღაც შევძლოთ რომ შვიდობიანად დავშალოთ ეს ერთპარტიული სისტემა და შევქმნათ მრავალპარტიული პარლამენტი რომელშიც სხვადასხვა ძალა იქნება უბრალოდ იძულებული რომ სანამ გადაწყვეტილებას მიიღებს მანამდე დაელაპარაკოს ეს ძალები ერთმანეთს და რაც მთავარია საზოგადოება ამას უყურებდეს თქვენ გახსოვთ ის ძველი პარლამენტი როგორი საინტერესო იყო, როცა იქ იყო ასეთა ჭიდილი, იქ იყო პროცედურული ომები და მე ჩემი თვალით მინახავს ვთქვათ სადღაც გზაში როცა დასავლეთ საქართველოში მიდიოდი ყინვაში გამოსული იყვნენ ქალბატონები, რაღაცას ყიდდნენ და თან პატარა ტელევიზორი ჰქონდა ჩართული და უყურებდნენ აი ამ საპარლამენტო ომებს და ისინი გაცილებით ინფორმირებული იყვნენ ვიდრე დღეს არიან ალბათ იგივე ადამიანები ცხადია დაშლაზეა საუბარი ამ სისტემის და არა შენ
მხოლოდ ერთი მე ფიქრობ რომ როცა ჩვენ საუბრობთ ეს არჩევნებზე და პარალელურად ამას სამწუხაროდ ახლავს რომ ჩვენ საუბრობთ არჩევნებზე და პარალელურად ახლავს ამ გზონდერიზაციის ზონდერებზე საუბრობთ ფაქტობრივად და ეხლა იმართება არჩევნები გაიმართა საფრანგეთში არჩევნები ეხლა ამერიკაში უწევს არჩევნები და აი ამ ტიპის შეფასებაზე ვისაუბროთ ეხლა როგორ უყურებს თავად ხელისუფალი უმაღლესი ხელისუფლები ამ არჩევნებს და თქვენ ფსიქოლოგი ძალდები და მარტო კოკასაში გადასადგას ის კი არ წარმოდინება ადამიანი ისე ვთქვათ რასაც ამბობს ის გამოხატავს მოაქვს მას მის სიტყვებს გარკვეული აზრი შიგნით და პრეზიდენტთან ეს განსაკუთრებით იგზოლა აი მე თქო ერთი მისი ნათქვამი სიტყვები პრეზიდენტის ნათქვამი სიტყვები დიდგორზე როგორ უყურებს ის არჩევნებს მეხუთე პრინციპი ეს არის გამარჯვება ნებისმიერ ფასად გამარჯვება რამდენი ლიპარით ბაღვაში არ უნდა გამოგვიყონონ იმდენი დავითი დაიბადება ესე იგი მე ამ წუთში ვამახვილებ ნებისმიერ ფასად გამარჯვებას მაგრამ მე მანამდე ისე უბრალოდ ვთქვა რომ ეს დავით აღმაშენებელი რომელიც ესე ვთქვა რატომღაც თავის იდეალად გაიხადეს და რა კავშირი აქვს ეს გამხედისუფლებას დავით აღმაშენებელთან გაუგებარია მაგრამ ესე რომ შეუძლია რამდენად არის ამ მე აღარ საუბრობ დღეს რამდენად არის ქართულ ტრადიციაში დავითან მიმართებაში რომელიც მიმართაც დიდი მოგზალება არსებობდა მე უნდა ვთქვა 2003 წლამდე სწორედ და ეხლა უცებ პირ გამოყენებული იქნა რას მე მგონია პირდაპირ თქო კრეხელობა არის მე მეტად დღეს არაფერი არ შეფასებია თქო პარტიული ნუმერაციისთვის იქნა გამოყენებული თურმე ხუთი პრინციპი ყოფილა ხა რაც ხუთი პრინციპია ო დავით აღმაშენებლის მოქმედებისა და ამ ხუთ პრინციპზე დავარტო ხა მე 14 რო ყოფილიყო 28 მაშინ 28 პრინციპი იქნებოდა ესე ვთქვა და რა პრინციპებით არის მაგრამ ჩვენ გავიგეთ ერთი რა ამას უყურებს ხელისუფლება როგორც დიდგორს ყველაზე სისხლიანობ საქართველოს ისტორიაში ამა რიგით არჩევნებს და არქვეს დიდგორი ესეთ და მეორე თქვა გამარჯვება ნებისმიერ ფასად ჩვენ ამაზე ძალიან სერიოზულად უნდა ვილაპარაკოთ შეიძლება გარეთაც და უნდა განუწყვეტლი რას ნიშნავს ეს ნებისმიერ ფასად და რასთან თამაშია მე თამაშ ძალიან ბრწყალებში ვამბობ მე გულისხმობ კონსტიტუციას კანონმდებლობას რის ნებისმიერ ფასად გვპირდებია ხელისუფლება ამ პროცესს მოდით ასე ვთქვათ რომ ყველაზე მეტად ყურის მომჭრელი ამაში არის გამარჯვება ნებისმიერ ფასად რას ნიშნავს გამარჯვება ნებისმიერ ფასად და ამას ამბობს პრეზიდენტი რომელიც არის ამ ქვეყნის ყველა მოქალაქის პრეზიდენტი რას ნიშნავს გამარჯვება ნებისმიერ ფასად სრულიად გაუგებარია ალბათ ეს ნიშნავს იმას რომ აი ეს ხალხი რომელიც აჩვენეს გამოწყობილი სპორტულ ტანსაცმელში ალბათ ამ ხალხის გაწირვას ნიშნავს უპირველეს ყოვლისა იმიტომ რომ ისინი უნდა ამხედრო და რაღაცა ფიქტიური წესრიგი უნდა დაიცვა და მეორე რაც შეეხება დიდგორზე რაც თქვენ ბრძანეთ მე ეჭვმიეპარება რომ დავით აღმაშენებელი ბელთან რაც არ უნდა ბევრს უნდოდეს იდენტიფიკაცია მოდით ესე შევხედოთ დავით აღმაშენებელს ჰქონდა არანაკლები ზღვა ვიდრე ზღვამტრებისა თურქ-სელჩუკების სახით ვიდრე შესაძლებელია საქართველოს დღეს წარმოედგინოს ის ოკუპანტი ქვეყანა რომელიც ჩვენთან 20% იკავებს ლაპარაკი მაკრუსაძე მაგრამ დავით აღმაშენებელმა მოახერხა ის რომ ერთი ქვეყანა გაერთიანა ანუ თურქ-სელჩუკების წინააღმდეგ მოიგო ომი და მეორე რაც მთავარია თბილისი განთავისუფლა 400 წლიანი არაბთა ბატონობისაგან ხო და საქართველოს დედაქალაქი დააბრუნა. მე მგონი ეს მკრახელობა კი არა ელემენტარულად სიცრუეა და თავზე ხელაღებული ტყუილი, როდესაც ედრები ისეთ ადამიანს, რომელმაც სულ რამოდენიმე ადამიანმა შექმნა საქართველოს ისტორია, იდეურად გრიგოლ ხანძთელმა დაიწყო ქართველიერი, პოლიტიკურად დავით აღმაშენებელმა გააფორმა და შემდეგ ილია ჭავჭავაძემ ისევ დააბრუნა უკან იდეა საქართველოსი. და ასეთ შემთხვევაში ესე ხელაღ ებით გაერთიებ ესა გაკადნიერება საარჩევნო ნომერის პიარისთვის გამოყენება და ნამდვილად არ ვიცი რომელ ხუთ პრინციპზე ლაპარაკი დავით აღმაშენებლის იმიტომ რომ დავით აღმაშენებელს ჰქონდა ერთადერთი პრინციპი ის იყო მეფე ის იყო მონარქი რომელიც სხვადასხვა ზრუნავდა ხალხზე იმ თვალსაზრისით რომ მას არ ჰქონდა უთანასწორობის იდეის მიმღებლობა ისეთი როგორიც არის მაგალითად ახლა დღეს ჩვენთან ქვეყანაში თურმე უთანასწორობას რას გულისხმობ უთანასწორობას იმ თვალსაზრისით რომ ის ვინც ჩემთან არ არის თურმე არ არის საქართველოს მოქალაქე და მე მასზე უნდა გავიმარჯვო ნებისმიერ ფასად რა შეეხება ლიპარიტ ბაღვაშს ლიპარიტ ბაღვაშსაც ჰქონდა თავისი ასე ვთქვათ სიმართლე მას უნდა და სხვათა შორის ის თუ ასე შევხედავთ იყო
იმავე პერიოდისათვის დიდი ბრიტანეთის მაგნა კარტას ერთ-ერთი წარმომადგენელი მე შენ გირჩევი როგორც უფროს მამ შენ არა ხარ ჩემი გამგებელი მაგრამ ყოველ შემთხვევისათვის ახლა აბსოლუტური მონარქიის იდეამ და საქართველოს გაერთიანებამ ფაქტია რომ დავით აღმაშენებელს მისცა ეს უპირატესობა ახლა ეს ისტორიული ახლა მე ამას რატო უყვები რომ ეს არის ფალსიფიკაცია და ახალი მითის შექმნა დავით აღმაშენებელის ხატზე სპეკულირებით ეს დავით აღმაშენებელთან დაკავშირებით სრულიად გარკვეულია ისე როგორც ბევრი სხვა რამ საკითხი და პრეზიდენტი იქნება თუ სხვა საკითხი კრახელობაა მაგრამ მე მაშფოთებს ძალიან იადეს მე თქვა რაც თქვით უკვე პოლიტიკური ნიშნით ამის გამოყენება და თქვა რომ ორ ნაწილად არის გაყოფილი ესე იგი ვარ აქეთ ვისვე ხარს მიჭერდა მართავ დიდგორს მისფებ ხარს არ მიჭერს ესე იგი მასთან და ნებისმიერ ფასად ეხლა ჩვენ თუ ამას პირდაპირ და გინაც გადატანით გავიგებთ რას ნიშნავს ეს გასგეუბნება პრეზიდენტი ერთი რამ მინდა ვთქვა რომ ადამიანი რომელსაც არ შეუძლია დიალოგი და ადამიანი რომელსაც არ შეუძლია ადამიანებთან დაახლოება მით უმეტეს როცა ის მართლაც ყოველას პრეზიდენტია როგორც გამარინემ ბძანა მას აქვს ესე იგი ორი გზა ასე ვთქვა ერთი რომ იბრძოლოს რომ გააქციოს ეს ადამიანები მისი სიმციდან და მეორე გზა არის რომ თვითონ გაიქცეს იმ სიმციდან სადაც მას აღარ დაედგომება, იმიტომ რომ მას არ შეუძლია დიალოგი, მას არ შეუძლია ურთიერთობა ადამიანებთან. ჩვენ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით ორივე ფორმულა ნანახი გვაქვს, როგორ გარბის ის ისეთი ადგილებიდან, საიდანაც სხვა არ გაიქცეოდა და როგორ ცდილობს ის, რომ სხვები გააქციოს იმ სიმციდან, რომელიც მას მიეჩნია თავის სიმცედ. აი ეს როგორ გითხრათ, აი ძალიან შემჭიდროებულად ეს ყველაფერი მოხდება სწორედ საპარლამენტო არჩევნების პერიოდში. მე ძალიან ვწუხარ ახლა ამას რომ ვამბობ, მაგრამ მე მგონი ეს ისეთი რამ არის, მე არ მომიგონია და ეს მე ავაცილებ ამ ქვეყანას ამას თავიდან. უბრალოდ ვამბობ იმას, რომ რანკიღა თვითონ აცხადებს მომავალ არჩევნებს დიდგორის ბრძოლა და ამბობს რომ უნდა გამოიმარჯოს ყველა ფასად, ჩვენ დავდგებით სამწუხაროდ იმ რეალობის წინაშე, როდესაც ან ის მართლაც მოახერხებს ყველაფრის ფასად, რომ განდევნოს თავის სივრციდან ის ადამიანები, ვინც მას არ მოწოს, ან იქნება იძულებული რომ თვითონ გაიქცეს. მე მგონი იამ ახლა ძალიან მნიშვნელოვანი რამ თქო, მართალი გითხათ, ესე ფინანსი არ ფიქრობ, თქვენ მინდა გითხოთ. ესე იგი, როცა პრეზიდენტი გამოგიცხადებს დიდგორს, ესე ვთქვათ და თან მისი ესე ვთქვათ კარიკატურა არის იმ ქრისტეს მეორების კარიკატურა არის ზონდერები, მოსახლეობას არ არჩება ამ დროს. მე ვიდე საარჩევნო ყუთთან და ხმამიცეს იმას, რისიც ჯერა. და სინდისთან არ წავიდეს კომპრომისზე. და მიიღოს ეს გამოწვევა დიდგორის. და უნდა მიიღოს ეს გამოწვევა, იმიტომ რომ მართალი რო გითხრათ, საქართველოში ხალხი, რომლებიც აქ ვცხოვრობთ, ჩვენ მიგვაჩნია, მე პირადად მიმაჩნია, რომ ეს ჩემი ქვეყანა და მე მინდა ამ ქვეყანაში ცხოვრება. ამიტომ მე ვიღებ ამ გამოწვევას და მე მივდივარ არჩევნებზე. კიდე ერთხელ გავუსვათ, რომ დიდგორი იყო ერთ-ერთი საშინელი ძალის მიერ, რომელიც აბსოლუტურად ის ბიზნესად ისახავდა ეს ძალა საქართველოს გადაგვარებას, სულიერად და ფიზიკურად და ამასთან დაკავშირებით გამართლა ბრძოლა. ახლა ჩვენ ვიგებთ, რომ 1 ოქტომბერი თურმე ყოფილა დიდგორი ესე აღიქვამს, ესე თქვა ხელისუფლება და იგივე გაზრახვები ექნება თქვა გამარჯვების შემთხვევაში. ახლა სწორედ ეს არის დიდგორი ორ ნაწილად გაყოფილი, რომლის მიხედვითაც ყველა მიპოვნის თავის ბანაკში ესე თქვა ადგილს. და ამიტომ მგონია სწორედ რომ ის მაჟორიტარები რომელიც დაასახელა თბილისში პრეზიდენტმა თავისთავად არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ სწორედ აი მაჟორიტარები რომლებიც უკვე იყვნენ აღმასრულებელ ხელისუფლებაში ან პარლამენტში, საფოთ მან თქვა რომ ესენი ვარ მე ვარ და ესენი არაფერს არ წარმოადგენენ თავისთავად. ამიტომ ყველასთვის ცხადია მე მგონი რომ მართლა ისე მოხდა რომ დღესვე უკვე ყველას აქვს თავისი არჩევანი ალბათ გაკეთებული. მე ძალიან მეეჭება რომ საქართველოს იყოს ბევრი ადამიანი რომელიც დღეს არ იცის ვის მიცემს ხმას ან არ იცის წავა თუ არა არჩევნებზე. რამდენად მოხერხდება, რა შინაგანი მუხტი აქვს დღეს ქართველებს და რამდენად შეძლებენ ისე რომ შვიდობიანად მიიყვანონ პროცესი ბოლომდე. ეს არის სწორედ იმაზე დამოკიდებული თუ აი რამდენად ბევრი ადამიანი აცნობიერებს რამ თუ მდგომარეობას რაც შექმნა
სწორედ ჩემი აზრით აი მართველი პარტიის და პრეზიდენტის ეს თმა რადიკალურმა განწყობებმა. ჩვენ ამით უნდა დავავთოროთ კონსილიუმი. დღეს შევსტუმრობ ხოლმე ქალბატონი მარინა ჩიტაშვილი და ქალბატონი იანთაძე. მე ფიქრობ რომ და დარწმუნებული ვარ და არა ვარ ბოდი მარტო ამაზრზე რომ ერთ-ერთი კარგად ჩახედული არიან ქართულ პოლიტიკურ პროცესებში, მაგრამ რეაქცია თურადღება. ჩვენ დღეს არჩევნების წინ თვენახევარია დარჩენილი. არ საუბრობდით საარჩევნო პროგრამებზე, ჩვენ არ საუბრობდით პარტიების მიზნებზე და ჩვენ საუბრობდით 1 ოქტომბერთან დაკავშირებით ზონდერებზე. Და ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ 1 ოქტომბერი გამოცხადებულია დიდგორად. არა, გამარჯვებათ ნებისმიერ ფასად. გასაკვირველია, გამარჯვება. როცა უნდათ რომ ხალხზე გამოიმარჯვონ ნებისმიერ ფასად. აი, დიდი მადლობა. ამით დავამთავრებთ. მადლობა.